მარიამ შარანგია საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოს სტრატეგიული პროექტების მენეჯერი. მარიამთან დღეს ყვარელში გასამართ ინოვაციური სტარტაპების ბანაკზე უნდა ვისაუბროთ, რომლის ორგანიზებასაც საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტო მსოფლიო ბანკის ეროვნული ინოვაციური ეკოსისტემის პროექტის ფარგლებში გამართავს. მარიამ, დილომშდობის, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რომ მოგვიყვეთ ამ ბანაკის შესახებ, რომელიც 29-დან 2 დეკემბრის შაფლით გაიმართება, რა იქნება მისი მთავარი თემა და ვინ იქნებიან ადამიანები? ძან ბანაკში მიიღებს მონაწილეობას. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნო რომ მსგავს თემებზე გვიწევს საუბარი. მოგიყვებით მოკლედ ბანაკების შესახებ. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოთვის ეს არ არის პირველი ბანაკი, რომელსაც ახორციელებს დაარსების დღიდან. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩავატაროთ ძალიან ბევრი ტექნოლოგიური და ინოვაციური ბანაკი. კონკრეტულად ეს ციკლი, ბანაკების ეს ციკლი ჩვენ დავიწყეთ სექტემბრიდან, რომელიც სამ ეტაპად იყოფა. ერთი არის ბანაკის სტუდენტებისთვის, ბანაკის სკოლის მოსწავლეებისთვის და ბანაკი ფინალისტებისთვის საგრატო კონკურსის, რომლებმაც ვერ შეძლეს გამარჯვება ამ კონკურსში. მნიშვნელოვანი ის უკვე იყო, ხო, ეხლა სტუდენტებისთვის. სტუდენტებს ჩატარდება ეხლა, პირველი ჩატარდა სკოლის მოსწავლეებისთვის, რომელიც იყო სექტემბერში და 100-მდე სკოლის მოსწავლე ყავდა სხვადასხვა რეგიონიდან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ტარდება სტუდენტებისთვის, რომელიც ღია ნებისმიერი უმაღლესი სასწავლებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით და ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ბიზნესის მოსწავლეები დავაკავშიროთ ინფორმაციული ტექნოლოგიებით და ზოგადად პროგრამული უზრუნველყოფას, ვინც სწავლობენ იმ სტუდენტებს, იმისთვის რომ მათ იმუშავონ იმ პრობლემებზე, რომელიც დღეს ტექნოლოგიების მიმართულებით არსებობს. რას ეთმობა ლექციები ან თემები რა არის, რომლითაც ასე ვთქვათ, მათ შორის დაინტერესება ხდება სტუდენტებისაც? თემები იქნება ისეთი კონკრეტული, როგორც არის მაგალითად ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით, ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით, თუმცა ასევე იქნება ზოგადი ტრენინგები, რომლებიც ხელს შეუწყობს, რომ მათში მოხდეს იმ უნარების განვითარება, რომელიც აუცილებელია მეწარმისთვის და კორპორაციულ სამყაროში მათ ძალიან გამოადგებათ. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია მათ შორის, როცა სტარტაპებზე საუბრობთ, სხვადასხვა ბანაკებზე და პროექტებზე საუბრობთ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია კავშირი ერთმანეთთან, ადამიანებმა იპოვონ, ასე ვთქვათ, შეიძლება მომავალი გუნდის წევრებიც ან მომავალი პარტნიორები, რომლებიც ერთად გააკეთებენ მომავალში რამე სტარტაპსთან, გააკეთებენ ამას როგორც მისცემენ როგორც ბიზნესის სახეს. ანუ არის თუ არა ერთ-ერთი მთავარი ხაზი აი ამ ტიპის ბანაკებისა, რომ ადამიანებმა ნახონ საკუთარი თანამოაზრეები და გაცვალონ იდეები და დააკავშირონ ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ზუსტად ეს არის ამ ბანაკის მთავარი აზრი, რომ მათ იპოვონ ესეთი ადამიანები ერთი მხრივ, რომლებიც შეძლებენ უშუალო ტექნოლოგიურად ამ პროექტების შესრულებას, ხოლო მეორე მხრივ ის ბიზნეს ადამიანები, რომლებიც შეძლებენ ამის რეალურად წარდგენას. ის კონტაქტები, რომლებსაც ისინი მოიპოვებენ, არის პირველ რიგში ერთმანეთი, ვინც იქნებიან ამ ბანაკის სტუდენტები ან წევრები და ასევე, რა თქმა უნდა, ის ლოკალური და ასევე ზოგადად უცხოეთიდან ჩამოსული ექსპერტებიც, რომლებიც იქნებიან ტრენერები. ჩვენ ვაცნობიერებთ იმას, რომ რა თქმა უნდა შეიძლება ის პროექტები, რომლებსაც ისინი დაიწყებენ მუშაობას, შეიცვალოს, რაღაც დაპივოტდეს, მოხდეს მათი ცვლილება, თუმცა მნიშვნელოვანი ზუსტად არის გუნდი, რომელიც ამ პროექტებზე იმუშავებს და შემდგომ შედგება ისეთ გუნდად, რომელიც იდეის ცვლილების და ცირე ცვლილებების მიუხედავად დარჩება ერთად და შეძლებს რაღაც კონკრეტული ტექნოლოგიური solution-ების დადებას. კი ბატონო. მადლობა, ჩვენ ამ ბანაკის შედეგებს საოცრად მოვიკითხავთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მარიამ შარანგიას, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს სტრატეგიული პროექტების მენეჯერს. მადლობა, საქმე ენდილის ეთერში.